პროცედურაზე აუცილებლად უნდა გითხრათ ბატონ შალვა, რომ დაუყოვნებლივ ეთიკის საბჭომ უნდა მიიღოს უმკაცრესი ზომები, იმიტომ რომ ყოველად მიუღებელია, როდესაც ჩვენს მეგობარ სახელმწიფოს და ამით ასევე ჩვენს სახელმწიფოს ემუქრება ასეთი საფრთხე და როდესაც ადამიანები, ბავშვები, ქალები, მშვიდობიანი მოსახლეობა იღუპება ამ წუთებშიც კი, როდესაც ჩვენ ამ დარბაზში ვსხედავთ და როდესაც საქართველოს მოქალაქეები, ისევე როგორც მთელი მსოფლიოს მოლოდინი, ყველა ცივილიზებული ქვეყნის მიმართ არის პოლიტიკურ ჯგუფებს შორის ერთიანობა, ჩვენ ვხედავთ, რომ მართლა ჯამბაზებად ქცეული ადამიანები იგინებიან პარლამენტის ხდომათა დარბაზში. ეს არ არის ის, რასაც ელოდება ჩვენგან ქართველი ხალხი და ეს არ არის ის, რასაც იმსახურებს საქართველო. ეს არ არის ის, რასაც იმსახურებს ჩვენი ქვეყანა. ამიტომ მოგიწოდებთ დაუყოვნებლივ, მიუხედავად თქვენი პოლიტიკური მწამსისა, ახლა მიიღოთ სწორი გადაწყვეტილება და სწორი ზომები გაატაროთ ამ ადამიანის მიმართ. იმიტომ რომ ეს არ ეხება მხოლოდ ერთ ადამიანს, ეს ეხება ამ პარლამენტის ღირსებას და ეს ეხება საქართველოს ეროვნულ ღირსებას. ეს ცდება ყოველგვარ პოლიტიკას. წყალგამყოფი მომენტია, ჩვენ ვიმყოფებით ისტორიულ მომენტში, სადაც მართლაც ჩვენი სახელმწიფოებრიობის ბედი წყდება. რატომ გამოდის ამდენი ახალგაზრდა ყოველდღე ქუჩაში? რატომ ივსება რუსთაველი? თუ თქვენს გჯერათ, როგორც ქალბატონ იტალიაშვილი წერს მის ტვიტერზე, რომ ეს რომელიმე ოპოზიციური ჯგუფის მიერ მოდელირებული, შეკრებული, ორგანიზებული ან წაქეზებული პროტესტია, ეს არის გაბრაზებული ადამიანების პროტესტი, რომლებიც ვერ იტანენ იმას, რომ ჩვენი ეროვნული ღირსება ითელება. ვერ იტანენ იმას, რომ პრემიერი ღარიბაშვილის სიტყვების გამო რუსი პროპაგანდისტები ზეიმობენ. ვერ იტანენ იმას, რომ სანქცირებული რუსი პროპაგანდისტები ამბობენ, რომ ქართველები ბჭყალებში გამოჯამრთელდნენ და ციტირებენ სწორედ ირაკლი ღარიბაშვილს. ამიტომ მოგმართავთ ბატონო შალვა და მოგმართავთ ნებისმიერ ადამიანს, რომლებსაც დაგრჩენიათ პიროვნული და ეროვნული ღირსების განცდა. მინდა დავიჯერო, რომ რასეთები ხართ ამ დარბაზის მეორე მხარეს. გაემიჯნეთ ბატონი ღარიბაშვილის განცხადებებს. განცხადებებს, რომელზეც ბატონმა ზელენსკიმ, პრეზიდენტ ზელენსკიმ, რომელიც ომში იმყოფება ერთ-ერთ ყველაზე დიდ სამხედრო ძალასთან მსოფლიოში, დრო მოძებნა და თქვა, რომ არის მომენტები, როდესაც ხალხი არის უკეთესი ვიდრე მთავრობა. არის მომენტები, როდესაც მთავრობა არ წარმოადგენს ხალხს. და ამით მადლობა გადაუხადა იმ 10,000-ობით საქართველოს მოქალაქეს, რომელიც რამდენიმე დღეა იკრებება რუსთაველის გამზირზე. დაუდექით გვერდზე უკრაინელ ხალხს, არა მხოლოდ დროშის გამოკიდებით, დარბაზის მხოლოდ ერთ მხარეს და ამითაც საზოგადოების დაყოფის მცდელობით. თითქოს და ჩვენ არ ვიზიარებდეთ იმ სულისკვეთებას, რომელსაც ეს დროშა და მის მიმართ მიგებული პატივი გამოხატავს. არამედ დააფიქსირეთ თქვენი პრინციპული პოზიცია. დაუჭირეთ მხარი სანქციებს, რომელსაც ცივილიზებული სამყარო უწესებს რუსეთის ფედერაციას. და არ თქვათ, რომ სანქციები არ მუშაობს, იმიტომ რომ ასე არ ფიქრობს ცივილიზებული სამყარო. თქვენ არ მოგცემთ ქართველი ხალხი იმის უფლებას, რომ ამ წყალგამყოფ ისტორიულ მომენტში თქვენ ისტორიის არასწორი მხარე აირჩიოთ. იმიტომ რომ საქართველო ყოველთვის ისტორიის სწორ მხარეს ირჩევდა.